მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის მოყვარულებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ეს მზიანი ტარო მზის ფერებში. ასე თემაზე, როგორ იქნება უახლოესი დღეები, რასაც ელოდებით უახლოეს დღეებში, დღეს ხვალზეკ, აი რაღაცა ძალიან სწრაფად ელოდებით, რაღაც ინფორმაციას, რაღაცა საქმიდან. შეიძლება ეს ეხებოდეს ურთიერთობას, კონკრეტულ პიროვნებაზე. Ვნახოთ, აბა, როგორ ხედავთ? Როგორ ხედავს ტარო უახლოეს დღეებში თქვენთან მიმართებაში? Ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა, ამ საკითხზე პასუხის გაგება. Ვნახოთ, აბა, რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. Თქვენი განწყობა. Პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ, თქვენი განწყობა როგორია? Აბა ვნახოთ ერთი. თქვენი განწყობა როგორია? თქვენი განწყობა. აქ არის იმპერატორული. Ძალიან ისეთი მკაცრი, გამკაცრებული, რაღაცა მომთხოვნი. Რაღაცას ელოდებით კონკრეტული სიტუაციიდან, სათქვენოთ, აუცილებლად სათქვენოთ უნდა იყოს, ისე სხვანაირად არც განიხილება, ხო? Აი რაღაც აი ამას მოელით, რაღაცა ბრძოლის შემართების ხასიათზე ხართ, შემართებულ ხასიათზე და როგორ გითხრათ, შემართებულ განწყობაზე რა, აი ეს ბრძოლის უნარით. Და სხვათაშორის იმედიც გაქვთ, სხვა ვარიანტი არ განიხილება, აუცილებლად თქვენ უნდა გაიმარჯვოთ რაღაც, ესე ხართ განწყობილი. იმპერატორია, მოკლედ და კონკრეტულად. Ვნახოთ აბა, ეს იმპერატორი გაიმარჯვებს თუ დამარცხდება, ვნახოთ. Რაღაცა სიტუაციაში, რომელსაც ასე ელოდება, ასე დარწმუნებით, იმდენად დარწმუნებით, რომ ფერდაკარგულიც კი არის, ნერვიულობს, ღელავს. ღელავს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში სხვა ვარიანტი უბრალოდ არ აწყობს. არ გაწყობს სხვა ვარიანტი. წარმოუდგენელია თქვენთვის ახლა სხვა ვარიანტი. იცით რა არის, ხომ არ არის თქვენში მომატებული, ასე ვთქვათ, პატივმოყვარული გრძნობები, პატივმოყვარის, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ აქ ცოტა დაუნდობლობაც ჩანს, პატივმოყვარეობაც ჩანს. აქ ჩანს კიდევ მიტევების, გრძნობის უნარობა ან და სიმცირე, მიტევების სიმცირე. ეს არის ტიპაჟი ადამიანისა, რომელსაც საერთოდ არ უყვარს ბოდიშის მოხდა. იმიტომ რომ ის ხო ყველაფერში მართალია, ყველაფერში მართალია, კაცო, არაფერი არ ეშლება ამ პიროვნებას. ო, არაფერი არ ეშლება, უცოდველია, უცოდველი. ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, ბრჭყალებში ვამბობ. აბა ვნახოთ ერთი ახლო დღეები. მე ვფიქრობ, რომ თქვენ ხართ ეს ადამიანი და აბა ხომ არ გეცნობათ შემთხვევით თქვენი განწყობა ამ სიტუაციის მიმართ, რასაც ელოდებით თქვენ უახლოეს დღეებში. შეიძლება კონკრეტული ადამიანიდან. აბა ვნახოთ ერთი. როგორ ხედავს პირად საკითხებს? ოხ, ამოვიდა ეს რაღაცა, ჩქარობს. ჩქარობს, ჩქარობს, ჩქარობს. ნახეთ. Კიდევ მეორე თქვენი დამახასიათებელი კარტი ამოვიდა, მაგი. ეს არის ჯადოქარი, ადამიანი, რომელიც, ნუ დარწმუნებულია თავის შესაძლებლობებში, რომ მას ყველაფერი შეუძლია. დიპლომატია, ჯგუა, გონება, ქარიზმაც აქვს, შეხედულებაც აქვს და როგორ უნდა აკადრონ მას? არაფერი არ უნდა, ვერაფერს ვერ შეკადრებენ. როგორ გაბედავენ მას, რომ შეკადრონ რამე? ნახოთ, ეხლა ალბათ ფიქრობთ, რომ გააგრძელე რა, რადგან ამდენი ყბედობა. კი ბატონო, გავაგრძელებ, გავაგრძელებ. თქვენ მიყურეთ. გავაგრძელებ ეხლავე. გავაგრძელებ, ნახეთ ეხლა რა ჩანს. აქ ჩანს ეს პიროვნება. ახლო დღეებში, აი ამ პიროვნების გრძნობები ჩანს, ფლირტი. მაგრამ თქვენ უნდობლად ხართ აი ამ ადამიანის მიმართ. თქვენ ელოდებით მის გამოჩენას და რატომ? აბა ვნახოთ ერთი. ამ ადამიანს რა გრძნობები აქვს თქვენს მიმართ, ნახოთ. რა გრძნობები აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ? ეს არის ორიანის კვერთხები. როგორი რაღაცაა, იცით? თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ. ნახეთ. მიიღოთ თუ არა ეს ადამიანი? რაღაცა ორი არჩევანის წინაშე გეხართ, მიიღოთ თუ არა? თითქოს ნდობა არ გაქვთ ამ ადამიანის მიმართ. ეს ერთის მხრივ გამოჩნდა ადამიანი უახლოეს დღეებში. აბა ვნახოთ ერთი მოკლე შეკითხვა, აი ეს ურთიერთობა როგორ განვითარდება და შემდეგ გადავიდეთ სხვა საკითხებზე, რაც გელოდებათ უახლოეს დღეებში. ნახოთ.
უახლოეს დღეებში რას ელოდებით ნახოთ? Ის არ მგონია რომ ეს საკითხი იყოს მე ძმაც გადამჭრელი იმდენად რაღაცა ისეთი შემართული ხარ და რაღაცას ელოდებით. Აბა ნახოთ ერთი ეს ურთიერთობა როგორ გადაწყდება. Ხო, ნუ მინდა გითხრა თქვენი ეჭვები გამართლდება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Ეს პიროვნება არის როგორ გითხრათ, იცით, შეიძლება თქვენ გეფლირტაოთ, მაგრამ პარალელურ რეჟიმში კიდევ შეიძლება სამს ესაუბრებოდეს. Ors, sams, ai ragața eseti tipicians. Eserti. Ibatono, ganvihile, piradi sagit hebi, uahloesit hebis. Ehla. Unahotapa uahloesit hebi, rachans, ai iseti. Ristvisat, schart, ragațnairat, mumza debuli, șemartuli, ragațnairat, brzolit. Nahot. Homararisis, sasamartlo, an homararisis. Valis da brune bisaget hiev, nahot, avarajie sakme. Iknim cariera, finanse bia, nahot. Aha, ak chance seti situația. Tkvenik ați amovida. Es vinci chandat, egan is hvaris, is ahal gazdada. Ara, eset ahal gazda, magram, nahit rahteba, es adamiani, cotarikos, gigetavt, gulis. Arhs. Mehute energeticul arhs. Arușeps tkven sigvarols gulshi. Mehute energeticul arhshi. Gigetavt kars. Da ai amaze khart chota ariqos ajrili, rogor tu is argebulobs tkvens grznobebs. Khart zalian ise rogor vitsit, ai samagiros gadaxta gindat titkos, magram tan gindat es adamiani. Tan ძალიან გინდათ გენატრებათ მასთან სარეცელი, სიყვარული, მოფერება მისი, გენატრებათ უმაღლეს დონეზე, იმიტომ რომ აქ ამოვიდა უზის კვერცხები და ნახეთ როგორი ცეცხლოვანი არგანია ხო ცეცხლის ფერებში. Აი ესე შემოკარგო და რა ვუყოთ აბა აი ამ კაცს ახლა რომ ის თქვენ გულში გაქვთ, გავთ უბრალოდ და ფიქრობთ რომ თუ დაბრუნდება თავისი ნებით, ხო უკეთესი, კარგია, მაგრამ აი თქვენ თუ მოგიწიათ ბრძოლა, მაშინ უკვე ო, მაშინ სხვანაირად იქნება საქმე, იმიტომ რომ თქვენ არ შეგიძლიათ მაინც და მაინც რბილად თქმა, ასე ვთქვათ, სიტყვის. Ეს ადამიანი იყო თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ეხლა რაღაცნაირად გადის თქვენგან. Აბა ვნახოთ ერთი მისი გრძნობები, ვნახოთ მისი გრძნობები. Poate განცდებს შეა ეს ადამიანი. Შეიძლება თრობასაც მიყოს ხელი. Აბა ვნახოთ ერთი მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ. Უახლოეს დღეებში გაიკვება ეს ამბავი. Უახლოეს დღეებში. Კი ბატონო, ამოვიდა ეს პიროვნება როგორც აი ესე. Საყვარლის სტატუსით ეს არ არის სერიოზული ურთიერთობა, მაგრამ რაც იყო, რა ურთიერთობაც ჰქონდათ, მართლა ძალიან ისეთი მგზნებარე, ძალიან ისეთი გზნობები, სიყვარული და ასე შემდეგ. Ბედნიერად გზნობდა ეს ადამიანი თავს. Რაღაცა მოხდა, იცით? Რაღაცა მოხდა, იმდენად ბედნიერად გზნობდა თავს, აი ნახეთ, მზეც კი ამოვიდა, მზე არის ყველაზე წარმატებული, ყველაზე ბედნიერი არგანი. Და ეს ადამიანი კიდე ასე განადგურებული ჩანს. Ამას შეხედეთ. Შეიძლება ლოთობს, შეიძლება ეწევა, ну რაღაცა ესე ჩანს. Ნახეთ. Აი. Ამ ადამიანის განცდები ჩანს. Აბა ვნახოთ, იქნებ უნდა თქვენთან დაბრუნება და უბრალოდ ისიც იმავეს ფიქრობს, რასაც თქვენ ფიქრობთ. Თქვენ გინდათ რომ ის დაბრუნდეს თავისი ნებით, მაგრამ ის თქვენ გელოდება. Gelodebat rom ai tkven unda gadadgat nabiji. Kho gesmit da orive khart ai am molodinshi. Is iqureba tkvenken. Da svatashoris aks survili. Mas aravin arqavs gverdit jerjerobit. Jerjerobit arqavs, magram tu tkven reagireba ar geknebat mis mimart is mikhedavs tavis tavs da gaagzelebs gzas. Da amashi ras golesqob amas mikhvtebit tkvens. Aba vnahot ekhla tkveni urtiertobis tkveni shekhvedris perspektiva uakhos dghebshi vnahot uakhos dghebshi tkveni shekhvedris perspektiva ari ragatsa problema aris ragatsa informatsiebi sheilba vigats mesame piri dagekhmarot shekhvedrashi ragats es mukhteba tsalen iseti spontanuri anda sheilba ukve
შეიძლება დაგეგმილიც იმ მესამე პირს ეწოდინება და ის მოახდენს თქვენს შეხვედრას. რაღაც აი ესე. Შეიძლება ეს იყოს რაღაც საერთო მეგობარი, საერთო ნაცნობი, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ყოველ შემთხვევაში უარყოფითი აი ეს ენერგიები იღებენ უკან. Რის გამოც თქვენი ურთიერთობა დაირღვა, აი ეს ენერგიები, ის ადამიანები თუ ვინც არიან, ისინი სუსტდებიან და იღებენ უკან. Ყბადაღებული ჭორი და შური სუსტდება თქვენს ურთიერთობასთან მიმართებაში. Აბა ნახოთ, თქვენ მაინც პრინციპულად დგახართ. Ძალიან პრინციპულად რაღაცა მოხდა. Აშკარად რაღაცა მოხდა. Თქვენ უფრო მეტ ერთგულებას ითხოვდით მისგან. Შეიძლება შეეშალა რაღაც ამ ადამიანს. Მოკლედ სურვილი ჩანს, დიდი თქვენი სურვილი ჩანს. Თქვენი დიდი სურვილი ჩანს შეხვედრის, ურთიერთობის გაგრძელების. Სევდა ეს არის სევდა. Აი ხლა ნახეთ შორიდან რომ მიყურებთ. Ესე ახლოდან რომ ვუყურებ არ განსხვავ, ვერ ვხედავ აი ამ ძირითად ფონს. ძირითად ფონს ეს არის ქალი. Ტირალი ცრემლებში, ხო? Ნახეთ, მაგრამ ესე რომ ამოვატრიალებ, აქ უკვე ჩანს სხვა რაღაც. Აქ ჩანს ანგელოზი, რომელსაც ხელში ორი თასი უჭირავს და ღურის წყალს. Და უკან კიდე ვარსკვლავი. ვარსკვლავი ეს არის თქვენი ჩანაფიქრი. Მაგრამ თუ არ იმოქმედებთ, ვერ მიაღწევთ იმ თქვენ ჩანაფიქს. Ნუ რაღაცნაირად ნაბიჯები უნდა გადადგათ, ან ემოციურად, ან ინფორმაციულად, ან ფიზიკურად, ან რაღაცნაირად. Magram ise nahet tlianobashi es ari kali, romet sremlebat ixureba. Ai, shekhedet tvalebi. Khedavt, rogor ari dakhatuli. Kho, moklet, ai fortuna, romelits tkens mkhares aris. Tken shegidgat am bedis bobalis datrialebat tsagma, shegidgat datrialot ukugma. Გააჩინა თქვენ რომელი გაწყობთ, რომელი გინდათ, რომლისკენ ხართ უფრო მომართული, რომელი უფრო ქსურთ. ეს ადამიანი თუ ქსურთ, რა თქმა უნდა, წაღმა უნდა დაატრიალოთ. Ანუ ეს გულისხმობს პოზიტივს. მეტი სიყვარული, მეტი მიტევება, მეტი ნაბიჯების გადათმა, მეტი სინათლე. ესმით მეტი პოზიტივი და მეტი დათმობა. დათმობა და არა ესე. Და არა ესე სიმკაცრე არ გვინდა. არ გვინდა ჩვენ ასეთი დაუნდობლობა, ასეთი სიმკაცრე და ასეთი მზად არის პირდაპირ, აი აქ ადამიანი იმპერატორის სახით ამოხვედით თავდაპირველად. მზად ხართ, რომ პირდაპირ თქვენი ნება რო იყოს, ალბათ გაროს გავდით კიდევაც. გესმით, რაღაც ისეთი მკაცრი ადამიანია. მაგრამ ხო გეუბნებით, აგრესიით არაფრის მიღწევა, ნუ არ ღირსა, არ წამართლებს აგრესიით რაღაცების მიღწევა. Სიყვარულით, მეტი დათმობით, მეტი მიტევებით, რა თქმა უნდა, ეს იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გსურთ, მაგრამ თუ პრინციპულად დადგებით და არა ისე იყოს, როგორც მე მინდა, მაშინ ასე არაფერი არ გამოვა. Ით უმეტეს, როცა ადამიანი არის დარჩი, როცა ადამიანი განიცდის, განცდებშია, მას უნდა თქვენთან ყოფნა და რატომ არ უნდა დაუთმოთ, დაუთმოთ, ხო? Მივცეთ შანსი, შანსის მიცემა უნდა შეგვეძლოს. Ჩვენც თუ ესე მოგვექცევიან, დაუნდობლად თუ გადაგვივლიან, გადმოგვივლიან და შანს არ მოგვცემენ, მაშინ რა გამოვა? მაშინ ეს სამყარო იქნება, ასე ვთქვათ, მკვლელი სამყარო, ხო? მკვლელი. ლინჩის წესით. ხომ არ უნდა ჩავქოლოთ ადამიანი ქვებით, არა? მივცეთ შანსი მას. აი ეს მისი მდგომარეობა არის ერთგვარი საჯელი უკვე მისი. და ამიტომ საგმარისია, ხო? საგმარისია. Ნახეთ რა მდგომარეობაში შეხედეთ. Მოკლედ ასეთი სიტუაცია ჩემოკარგებო, იფიქრეთ, ვნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნა. ესე იგი უახლოეს დღეებში, მოკლედ, ესე იგი დავიწყეთ საუბარი უახლოესი დღეების მოვლენებზე, რა მოგელით და წამოვიდა წინაპლანზე თქვენი პირადი ურთიერთობა. ვნახოთ ახლა სხვა საკითხიც უცბად განვიხილოთ. Უახლოესი დღეების კარიერა, ფინანსები ნახოთ. უახლოეს დღეებში თქვენს ფინანსებს როგორ ხედავს ტარო? როგორ ხედავს ტარო თქვენს ფინანსებს უახლოეს დღეებში? უახლოეს დღეებში ნახეთ რა ხდება. აქ ამოხვედით ისევ კვერთხების ორიანი. მიუხედავად იმისა,
Ara, mi-u credeva dimisa, ara. Tkven gelodebat moglet, argit armat ebam, magram. Araxevs urat ebas, amt armat ebas, ai urabit ufruț arsulisken. Rat o, arsulis moboare bazehart kadartuli. Daula gebelit arsulis. Est arsulit dalag deba ce mog argot, ini urat kven gelodebat argit, argi am bebi. Ai nahet? Acamă vida umaglesi arcani, esaris imperatori cali. Aiese. Amo hoedit sum zis perepsi, gamar drebulic, magopili, zlieri, sasurveli adamiani, sa ți nagdugos gesistuis. Meti raginat, charmi, charisma, ela periga gaciniat, cuen diplomatia, cua, goneba, zidzliere, finansuri zidzliere, ise zidzliere, ase zidzliere, temperamenti, momhibleloba, ravit, ela periga gaciniat, cuen. Rogor picrop, cuen gan ase adulat gava, adamiani? Ararat kmaunda. Asero ce moc argebo, estiți amit, vă suho mobilurs, estiți amit, vă ați Aseru ce mă argebo informația asetia movidam șvenieri mi da gitrat, șvenieri informația uahloisi trebis. Esiho, informația gaptrileba. Gesmit, informația gaptrileba. Vinț analogul gomareobași im ope bit. Esiho, sađaro gașla, da visați mă găsurubat personalul rataros gașla, și gizlea tamire cot hutiț hrațhra, hutiș vidiș vidi, sami otri sami. Vime oreb hutiț hrațhra, hutiș vidiș vidi, Sami, otri sami. Dami reget, dami mesiget. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, dami reget. Davtkvat dro saati da gavshalot taro tkvensave shegitqvebze tkvenive chartulobit. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Shegakhsenebt chems telefonis nomers 599-577-343. Vimeureb 599-577 Sami, otri, sami. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, მომწერეთ. Დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Თქვენივე შემოთავაზებულ თემაზე. Ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.